Kabadis xsavnas ezgneba, rogorc tsvisit, kho Linda. A, Linda ukorxas. Khovro machvanas ra khteba scenaze, ak repetitsia mimdinareobs, khval gaimarteba klipis prezentatsia, romelits baton Enver Khabadzis xsavnas ezgneba. Enver Khabadze kartveli sakartvelos sakhalko artisti, koreografi, motsekvavea. Batoni Jaba aris chventan ertad, gamarjobat batona Jaba. Rom guitkhret, vin igebda am klipshi monatsileobas. Segi, ogoxsenet, rom es klipi sakhalko muskovo tsentris idea. Pandemiis periodchi muskovo tsentris odnov ragats video formatchi gadainatsla da ramodenime proekti gaakata, ert-ertsi ukve ari es klipi, romelshits monatsileoben. Ვაწმოსილი ამ კუთხის ვაწმოსილი მოცეკვავეები, ქორეოგრაფები, ადამიანები, რომლებიც მათ ისტორია შექმნეს, რასაც აგრძელებენ, მოღვაწეობენ ქართულ ქორეოგრაფიაში და ზრდიან ახალგაზრდებს და მომავალთაობას. ის ადამიანები კან გავაკეთეთ იმ ადამიანების მონაწილეობით შექმნით ეს პატარა ვიდეო კლიპი, რომლის პრეზენტაცია სხვადასხვა. რომელსაც შეუძლია უკვე სტუმრებს მოსვლა ამ კლიპის პრეზენტაცია. ხოლ 19 საათზეა მუსიკალურ ცენტრში, პატარა სიურპრიზს ვიტყირო იმის გარდა, რომ ეს არის კლიპის პრეზენტაცია, ჩვენ ჩაფიქრებული მოსვლისთვის პატარა შოუც გავუმატოთ, ანუ გაცოცხლებული ვერსია, რომლის რეპეტიციას ახლა თქვენ ადევნებთ. მართალია, ვიდეოდაც ცოტა სიურპრიზად, მაგრამ ბათუმი პატარა ვერაფერს ვერ დავმალავთ, ასე რომ პატარა სიურპრიზის ექსკლუზიური კადრები თქვენ გაქვთ. დიდი მადლობა ექსკლუზიური კადრებისთვის. აქვე არის ჩვენთან აჩიკო გოგიტიძე, რომელიც ვიცი რომ გაუძღვება ამ საღამოს. აჩიკო, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. აჩიკო, გვითხარი აბა, როგორია ასეთი საღამოს რომ უნდა გაუძღო შენ? რა შეგიძლია? რა თქმა უნდა, წამყვანი ხარ ასე ვერი ჩემი პროფესიითაც. რაც შეეხება წაყვანას და მონაწილეობა ამ კონცერტში და ყოფნა ამ საოცარ ადამიანებთან ერთად, რომლებიც აი მათ თვალწინ გავიზარდი და ნუ ისინი მასო სცენაზე აქტიური მოცეკვავები, დღეს ესე ეწოდება ვეტერანი მოცეკვავები, რომლებიც ტოლს არ უდებენ ახალგაზრდა მოცეკვავებს, ჩემთვის სამაგალითო ხალხია. ნუ რეპეტიციებიც მიდის რაღაც საოცარი აურატრიალებს და რავი ბათუმელებს ყველას მინდა რომ მოუწოდო, იმიტომ რომ ეს იქნება ისტორიული წარმოდგენა ხვალინდელი დღე და ძალიან დიდი ემოციები ელოდება ყველა ჩვენს თანამოქალაქეს თუ სტუმარს და ველოდებით მოკლედ და გელოდებით თქვენს, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. მე ახლა წავალ ქორეოგრაფთან, რომელმაც ქორეოგრაფიულ ნაწილზე იმუშავა ბატონ შალვასთან. ის აქტიურად არის ჩართული ამ პროცესში და ცოტა ხნით ძალიან მინდა რომ ბოდიში ბატონ შალვა შეგაწუხებთ, მოგაცდეთ ცოტა ხანი. გვითხარით აბა, როგორ მიმდინარეობდა ეს მთელი გადაღების პროცესი? უპირველესად ყოვლისა მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. ჩემი ინფორმაციით ვიცით რომ თქვენ გაქვს დაბადება ის დღე და აჭარის ტელევიზია ყოველთვის გამორჩეული იყო მაღალ კვალიფიციური ინტელექტუალური შემოქმედებით და გისურვებთ ყოველგვარ სიკეთეს და წარმატებებს და რა ვიცი ყო. ჩვენ მინდოდა რომ შეგვექმნა რაც შეიძლება კლიპის შესახებ, რო იდეა გაჩნდა, მინდოდა რომ პატარა პოზიტივი შეგვეტანა რა ჩვენი თაობის ბიჭებს, ერთი 60-იანები საერთოდ ჩაფოთ ახლა ჩემი თაობის ბიჭები. საერთოდ ბატონი ემერ ყაბაძე ვიცით, რომ საქართველოს მსოფლიო მასშტაბის მოაზრული ქორეოგრაფია. ამიტომ ეს პასუხისგებლობაც იყო ჩვენთვის და დიდი პატევის და შესაძლებლობაც და მოხდა ისე, რომ როგორც ასეთი ახლა დრამატურგიულად რომ გაგვეშალა ჩვენ ცეკვა, აქ უფრო მოვერგეთ კლიპის შესაძლებლობებს, ხო, ეფექტებს და ამის მიხედვით პატარა პოზიტივი გვინდოდა შეგვექმნა მთლიანად ქალაქში და რაღაცა ჩვენი მადლიერება გამოგვეხატა და დაგვედასტურებია ამ ადამიანის მიმართ. მოგეხსენებათ, რომ ეს იმ სიტყვაზე განიხილება ადამიანი, რომელიც განსაზღვრავს ერის კულტურის იდენტურობას თავისი პროფესიული შემოქმედებით და რა ვიცი, რამდენად გამოგვივი და ეხლა მაყურებელს უნდა მივანდოთ ეს ყველაფერმა. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ძალად და მონე არ დაგვიშურებია, ისე რომ მომავალი თაობაც იგებულობს ამაში მნიშვნელობას, მრავალი თაობის ინსპირაციის წყარო იყო და შტაგონების ბატონიერებს თავის შემოქმედებით.
მაგრამ აქ არის წარმოდგენილი 60-იანი წლების და შემდეგ მომავალი თაობის მოცეკვავეები და მისი ანსამბლი ძალიან მისი სახელობის ერთ-ერთი ხაბათ სახელობის სახელმწიფო ქორეოგრაფიული ანსამბლი აგერ ბატონი სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონ თემურ ბოლქვაძე გახლავთ ძალიან ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელი და ეს ბიჭები ვინსაც გავლილი აქვს აჭარის ანსამბლის კლასი და ამასთანავე აი ამ ანსამბლში არის ნაცეკვი და აი ეს ხალხი ვართ შეკრებილი ძირითადად და გვინდა რომ პატივი გამოხატოთ და ჩვენი პატივისცემა დაუდასტურებთ. სიტყვების ეს ისეთი შემთხვევაა, რომ აი შეიძლება სიტყვებიც არ გეყოს ამ ადამიანის, რაც აქვს 8 წელი გაკეთებული ქართულ ქორეოგრაფიაში. ეპოქალური მოვლენა იყო ქართულ ქართულ ქორეოგრაფიაში. ძალიან დიდი მადლობა მოვლენისთვის, წარმატებებს გისურვებ. მე კი ვეთქვი ჩვენს მაყურებელს, რომ ხვალ 19 საათზე შეუძლია მობრძანდეს ბათუმის სახელმწიფო მუსიკალურ ცენტრში და იხილოს კლიპის პრეზენტაცია, რომელშიც ვეტერანი მოცეკვავეები იღებენ მონაწილეობას. აბა დამადგობა მუხისთვის რაც შემოიტანე ჩვენს ეთერში მოკლედ ხვალ ვეტერანი მოცეკვავეები წარსდგებიან მაყურებლების წინაშე ზეგიდან კი გელოდებათ ქალაქური სიმღერების ფესტივალი ქალაქური სიმღერების მოყვარულებს აღმოჩნდა რომ ამაზე მოთხოვნა ქალაქში არსებობს ამიტომ ამ მოთხოვნის დაკმაყოფილებაზე იზრუნმა ერთმა ბათუმელმა